მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ჩვენს გადაცემაში ჩემთან და ბატონ გიორგი თავდგირიძესთან საუბარი გვექნება აქტიურ რეზერვზე. ეს არის ძალიან საინტერესო თემა. ტოტალური თავდაცვის აი ამ დიდ თემაში აქტიური რეზერვი არის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი, იმიტომ რომ მცირე არმიების მქონე სახელმწიფოებში ყოველთვის აქტიურ რეზერვზე, ესე იგი, მახვილი მოდის, ანუ აქვს გარკვეული დატვირთვა, იმიტომ რომ მშვიდობიანობის დროს ხმარობთ, ეს არის ვიყენებთ მცირე არმიას. ყაზარმაში ყავს აუცილებელი მინიმუმი. კი ბატონო, ყაზარმაში არის აუცილებელი მინიმუმი და როგორც ტოტალური თავდაცვის მთავარი თემაა, რომ არის მთლიანად საზოგადოება იბრძვის და არა ერთი რომელიმე პროფესიული ნაწილი ამ საზოგადოების და დიდი რეზერვი, პროფესიული რეზერვი, ძირითადად, რომელიც მუდმივად არის წვრთნაში, მოქმედ შეიარაღებულ ძალებთან, მათი კვალიფიკაცია არის მაღალი, ისინი არიან ფაქტიურად თანაბარად გაწვრთნილები და ისინი უკვე შემოდიან ქვეყნის თავდაცვის აი ამ სტრუქტურებში და იღებენ პასუხისგებლობას გარკვეულ ოპერაციებში, ამოცანებში. აი ამ თემაზე შეგაწყვეტნებ, ჩვენ გახსოვთ გადაცემა გქონდა, სადაც პირველი რესპუბლიკის მოქალაქე ჯარისკაცზე ვსაუბრობდით ძალიან საინტერესო კონცეფტზე, რომელიც ევროპაში იქცა შემდგომ ძალიან პოპულარული და წარმმართველ მეორე მსოფლიო ომის მერე წამოვიდა უკვე აი ეგეთი რამე. ჩვენ ფაქტიურად ამის რეალიზებას, ანუ ჯარისკაცი, მოქალაქე ჯარისკაცი, ამის ერთ-ერთი, ესე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანი პრაქტიკაში განხორციელების ელემენტი დღეს აქტიური რეზერვი გვეყოლება. მომავალ შეიძლება მოხალისეებს, ანუ ჩვენ ვფიქრობთ იმაზეც, რომ სამოხალისეო კომპონენტმა გაამდიდროს ჩვენი თავდაცვის სისტემა, მაგრამ რეალობაში დღეს მაინც ძირითადი ელემენტი არის. მე მინდა გავახსენო მოხალისეების ხსენებაზე ერთი რაღაცა 90-იან წლებში, როდესაც ცნობილი კონფლიქტები იყო აფხაზეთში და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, იქ ძალიან იმუშავა მოხალისეობის პრინციპმა, პრინციპში ხდებოდა მოწოდებები, ძირითადად საჯარო სივრცეში და ადამიანები თავისინებით მიდიოდნენ, ხშირ შემთხვევაში მცირეწლოვანებიც, ასაკიანი ადამიანებიც და თავისინებით მიდიოდნენ და ხშირ შემთხვევაში თავიანთ შეიარაღებით. ასე რომ მას აქვს დიდი პოტენციალი მოხალისეობას. მე მინდა ისიც გავახსენო, რომ ფაქტობრივად დღეს გერმანიის არმიაში პრინციპში მოხალისეობის პრინციპით გუნდის დაკომპლექტება, მანშაფტს რასაც უძახიან, რიგითი შემადგენლობის დაკომპლექტება ხდება ნებაყოფლობით. იქ არ არის აკრძალული, ესე იგი, საყოველთაო გაწევა, მაგრამ ძირითადად მუშაობს მოხალისეობის პრინციპი, ანუ ყოფნით ის რაოდენობა მოხალისეები იმ მოთხოვნებს, რა ახლა მოთხოვნებიც მათ თავანთი ქვეყნის თავდაცვისათვის აქვთ წაყენებული რიცხობრივ რაოდენობაზე გულისხმობ მე აქ. ახლა მინდა რომ ამ თემას გიორგიმ გაშალოს, იმიტომ რომ გიორგი არის ერთ-ერთი შემოქმედი აი ამ მიდგომის და პრინციპის, ასე ვთქვათ, საკმაოდ საინტერესოდ აქვთ მათ ეს ჩამოყალიბებული ეს მიდგომა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯი დღევანდელი ჩვენი თავდაცვის სამინისტროში და არა მარტო თავდაცვის სამინისტროში, სამთავრობო რგოლის ნამუშევარი ამ აქტიურ რეზერვთან დაკავშირებით და მე მივცემ საშუალებას გიორგის, რომ უფრო კარგად გაშალოს, იმიტომ რომ ავტორმა ილაპარაკოს მირჩევნია, ვიდრე ავტორის სტატიაზე ვილაპარაკო რაღაც. არა, ავტორობა არაფერში არ არის. მიუხედავად იმისა, თავდაგლობ. ეს ერთხელ რაც მნიშვნელოვანია, ეს პროექტი ერთნაირი, ესე რომ ვთქვათ, ხარდაჭერილია როგორც პოზიციის, ისე ოპოზიციის, როგორც სამთავრობო წრეები, როგორც საპარლამენტო პარლამენტარი პოლიტიკოსებისგან, ასევე აღმასრულებელი პოლიტიკოსებისგან, რა თქმა უნდა, ინიციატორი იყო თავდაცვის სამინისტრო, რა თქმა უნდა, მონაწილეობას მასში იღებდა სამხედროები, რომლებმაც მოახდინეს ის გაქვლები, რომელსაც შემდგომ დაეფუძნა. მაგრამ თავარი დღეს ახლა რატო ვისაუბრებთ აქტიურ რეზერვზე? თავარი მიზეზი რა არის? ამაზე ვისაუბრებთ, შარშან დაიწყო საპილოტო პროგრამა, აქტიური რეზერვი, ეს არის კანონმდებლობით უზრუნველყოფილი რეზერვის სახეობა და ამაზეც ვილაპარაკებთ, მაგრამ ეხლა თავარი რომ გითხრათ, ან პრაქტიკაში რა ხდება დღეს, თელავის და აჭარის რეგიონში შარშან დაიწყო საპილოტო პროგრამა და კახეთში და აჭარაში ჩამოყალიბდა პირველი საპილოტე ასეულები აქტიური რეზერვით დაკომპლექტებული.
წელს აეხლა თავდაცვის სამინისტრომ დღეს გაავრცელა ინფორმაცია, რომ საპილოტო პროგრამა იწყება იმერეთში და თბილისში და მცხეთაში. რა თქმა უნდა, იმერეთის რეგიონი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან საინტერესოა რა მოხდება თბილისში. ეხლა გეტყვით რა ხდება, რაზე გვაქვს საუბარი. აქტიური რეზერვი ეს არის ფორმა სამხედრო სამსახურის, როდესაც მოქალაქე, ნებისმიერი ადამიანი, პარლამენტარი, მინისტრი, მასწავლებელი, ექიმი შეუძლია მონაწილეობა მიიღოს კონკურსში და თუ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა აკმაყოფილებს მოთხოვნებს, აღმოჩნდეს საპილოტო პროგრამაში რეზერვში. ის 40 წელიწადში 45 დღის განმავლობაში გაივლის სამხედრო წვრთნებს, ოღონდ ეს 45 დღე არ არის ესე ვთქვათ აკუმულირებული, ანუ არ არის ერთდროულად, ეს ხდება ამ პრინციპით, რომ თვეში 2 დღე, ერთი შაბათ-კვირა, წლის განმავლობაში 2 კვირა, ანუ ერთი დიდი შეკრება, რომელიც გვირგვინდება ესე ვთქვათ საველე გასვლებით და საველე წვრთნებით და ფაქტიურად მთელი წლის განმავლობაში აქტიური რეზერვის მონაწილე თავის ქვედანაყოფის შემადგენლობაში თვეში ერთხელ ცხადდება ქვედანაყოფის ტერიტორიაზე და გადის იმ მომზადებას, იმ საბრძოლო მომზადებას, რომელიც ჭირდება, ესე ვთქვათ, სამხედრო მოსამსახურეს ფორმის შესანარჩუნებლად. ეს ითვალისწინებს როგორც საბაზისო მომზადებას, ინდივიდუალურ მომზადებას, ანუ ის ადამიანი თუ ეხა ისე აღმოჩნდა, რომ აქტიურ რეზერვში მოხდა ადამიანები, რომელსაც საერთოდ არ გაუვლია და საერთოდ შეხება არ ჰქონდათ სამხედრო საქმეზე, რა თქმა უნდა, მათი მომზადება მოხდება ზუსტად ისე, რომ მათი ინდივიდუალური მომზადება დაეციოს ჩვეულებრივი სამხედრო მოსამსახურის ინდივიდუალურ მომზადებას. რაც შეეხება ფორმას ურთიერთობის, ფორმა იურიდიული ურთიერთობა ეფუძნება კონტრაქტს, კონტრაქტი არის 5 წლიანი, თუმცა თუ ეხლა იარსებებს რაღაც ობიექტური მიზეზები, რომელიც იძულებულს გაკეთდეს, რომ კონტრაქტი დაარღვიო, ესეც არ არის პრობლემა, თუმცა რა თქმა უნდა მიზანშეწონილია და თავდაცვა მონდომებულია, რომ ეს ადამიანები კონტრაქტის ბოლომდე შეინარჩუნონ. ამ კონტრაქტის პირობებში არის სახელმწიფო ანაზღაურებაც, ადამიანი როდესაც სახლში არის, ის მისი წოდებრივი სარგოს 20%-ს იღებს, ხოლო როდესაც მისი ესე ვთქვათ ის ქვედანაყოფშია საბრძოლო მომზადებაზე, ან იმ შემთხვევაში თუ მოხდა საგანგებო სიტუაცია, კრიზისული სიტუაცია და მათი გამოყენება მოხდა სამოქალაქო ხელისუფლების მხარდასაჭერად, ის მიიღებს სრულ სახელმწიფო ანაზღაურებას იმ დღეებში. დღეს რიგითი შემადგენლობა, ანუ ყველაზე დაბალი წოდების მქონე აქტიური რეზერვისტი წლის განმავლობაში აქტიური რეზერვისტის დაირიცხება 2700 ლარი, რომელიც რა თქმა უნდა გადანაწილებულ მართ იქნება ჩვეულებრივი საბანკო ბარათი და ყოველთვიურად ჩაირიცხებათ დაანგარიშებული თანხა, რომელიც დამოკიდებული იქნება იმ თვეში, როგორი აქტიურობა იყო, ანუ თუ მხოლოდ 2 დღე იყო, რა თქმა უნდა, შედარებით დაბალი ანაზღაურება იქნება, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს თანხა ჯამში აღწევს 45 დღე უდრის 2700 ლარს. კი, თუმცა აქ მარტო 45 დღეზე არ არის ანაზღაურება, ის როცა სახლში არის ის დღეებიც, ანუ უბრალოდ 20% უნაზღაურდება მას. ესე რომ ვთქვათ. ანუ ჩვენ ფაქტურად ბატონო გირი, მე ვერ გავიგე, ესე იგი, ეს არის ნებაყოფლობითი, ასაკობრივი შეზღუდვა, თუ ჯანმრთელობა უწყობს ხელს, მან არ არის. 50 წლამდე არის, ეხლა მიღება 50 და შემდეგ კონტრაქტის გაგრძელება 60 წლამდე შესაძლებელი არის და ქალების თემა როგორ არის მან? თუ მაგალითად გაუჩნდათ სულ. კანონი არ ითვალისწინებს განსხვავებას ქალსა და მამაკაცს შორის, თუმცა ყოფითი პირობებიდან გამომდინარე არის ხოლმე ეხლა ნუ აქ 45 დღეზე ლაპარაკი ის ყოფითი პირობა შეიძლება დარეგულირდეს ამ ნებაყოფლობით. თუმცა მომავალში კიდევ ერთხელ ვამბობ, საპილოტო პროგრამის ფარგლებში ქალებზე არც კოტა არ არის გამოყოფილი, მაგრამ თუ ისინი მონაწილეობას მიიღებენ და თუ ისინი აჯობებენ, ანუ ესე გამოყოფილი არ არის, მათ უნდა დააკმაყოფილონ გარკვეული კრიტერიუმები, ალბათ შესაძლებელია, იურიდიული შეზღუდვა არ არის, უბრალოდ პრაქტიკული შეზღუდვა, ანუ როგორც წესი ამ ტიპის დამკვეთი არის თავდაცვის სამინისტროზე, თავდაცვის სამინისტრო რაღაც კონტინგენტს აგროვებს, ის დამატებით პირობებს დებს. ანუ თუ დაუშვათ თუ მას ჭირდება ტანგისტები, რა თქმა უნდა, პრიორიტეტებში ჩაიდება ის პირები, რომლებსაც დაუშვათ. მე ახლა ვიცი, რომ პარლამენტარები მაგალითად ჩვენი აი ამ დღეს ელოდნენ და ვიცი რომ ძალიან ბევრი შეავსებს როგორც ოპოზიციიდან ისე პოზიციიდან და მართველი ჯგუფიდან საპარლამენტო ისინი ფაქტობრივად ყველანი გახდებიან აქტიური რეზერვისტები თუ რა თქმა უნდა ჯანმრთელობა შეუწყოთ და ბევრი მანდილოსანი იტყვის ესე იგი მოინდომებს
ეს იქნება მათი ესე იგი ჩახედვა სამხედრო საქმეში და მაგალითის მიცემა თუ ინგლისის პრინცი დადის ცხელწერტილებში დიდი რამე რომ ეხლა თანამდებობის პირებმა, მინისტრებმა, მინისტრების შვილებმა, პროკურორებმა, მოსამართლეებმა და მათმა შვილებმა რომ მისცენ საქართველოს მაგალითი იმისათვის, როგორც ეს ხდება სხვა სახელმწიფოების და დასავლური ტიპის აზროვნების მქონე სახელმწიფოებში, აი ესეთი მიდგომა, რომ მათ მისცენ სახელმწიფოებრივი აზროვნების მაგალითი დანარჩენ, ესე იგი, საქართველოს, მათ თუ ექნებათ ამის საშუალება, რომ მისცეთ თქვენ ამის საშუალება, რომ 45 დღე მათ პირიქით. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ამ თემაზე მე მინდოდა საუბარი. უბრალოდ ერთი შეზღუდვა რა თქმა უნდა იქნება ის ადამიანები, რომლებიც ომის დროს, რომლის გაწევა შეუძლებელი, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ეგრეთ წოდებულ ჯავშავს ექვემდებარებიან, მაგალითად პროკურორები და მოსამართლეები, მათ რა თქმა უნდა შეზღუდვა აქვს. თუ ომის დროს ვერ გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა აქტიურ რეზერვში მათი ყოფნა იქნება შეზღუდული. თუმცა მოხალისეობის კომპონენტი რო ჩამოყალიბდება, მათ შესაძლებელი იქნება იქ იყოს. აქ მიუხედავად ისა ნებაყოფლობითია, რა თქმა უნდა, ასეთი იურიდიული შეზღუდვები გარკვეული თანამდებობის პირებისთვის იქნება. მიუხედავად იმისა, მას სურვილი აქვს თუ არა აქვს. თუმცა ეს არის ძალიან შეზღუდული. ბევრ პოლიტიკოს, ბევრ ადამიანს, ბევრ წარმატებულ საზოგადოებრივ მოღვაწეს, ბევრ, რა ვიცი, ხელოვნების წარმომადგენლებს, თუ მათ სურვილი ექნებათ, ეს არ არის დაუძლეველი. ჩვენ არ გვაქვს ყოველ შემთხვევაში არ არის ისეთი ფიზიკური და ბარიერი თავიდან. ანუ პირველი მიდგომა იყო ასეთი, რომ ჩვენ გვქონდა საკმაოდ მაღალი მოთხოვნა ფიზიკურ კონდიციებს. მაგრამ ეხლა მოხდება დადგენა ფიზიკური შეაძლებლობის. თუ ადამიანი ვერ გაიზრდება, თავისთავად მისი ფიზიკური შეაძლებლობა შეფასდება უარყოფითად და ეს იქნება პრობლემა. მაგრამ თუ ადამიანი ეხლა დღეს ვერ ახერხებს, მაგალითად, ვთქვათ 5 კილომეტრის სირბილს, მაგრამ მას სურვილი აქვს, მას უნდა მონაწილეობა, მას უნდა ამ ფორმაში თუ ამ შეაძლებლობა აქვს და ჯანმრთელობის საშუალებას მისცემს, რა თქმა უნდა, მან რატომ შეიძლება ის ვერ ახერხებს, როცა არ არის რაიმე ორგანიზაციაში, მაგრამ როცა სამხედრო ორგანიზაციაში მოხდება, მისი ფიზიკური კონდიციები, როცა ის ვალდებული იქნება აციოს, ის თავისუფლად დაეწევა ამ თემას. მიღწევადია. თავი თემა რა არის, მე რას მინდოდა მესაუბრე. ჩვენ ძალიან ბევრი რაღაც დავკარგეთ. ესეთი ტიპის პროექტები, რა თქმა უნდა, იმით ხდება საზოგადოებაში პოპულარული, არა იმით, რომ ვთქვათ, ეფექტურია, ქვეყანას ჭირდება ეს, როგორ მონაწილეობენ ქვეყნის, ესე რომ ვთქვათ, ავტორიტეტები, პოლიტიკური თუ ხელოვანი თუ სხვა ტიპის ანუ ადამიანები, რომელსაც უყურებს ერი, ეს ადამიანები ამ ტიპის პროექტებში მონაწილეობენ თუ არ მონაწილეობენ. ჩვენ საკმაოდ დიდი შანსი გავუშვით ხელიდან, რომ თავის დროზე, რა ვიცი, ან ჯონ მახალ-სააშალიკაშვილი, ან თუნდაც კამკამიძის რესურსი რო გამოგვეყენებია, ეს ორი თქვათ სხვა პოლუსის, მაგრამ ორი წარმატებული გენერლის ფაქტორი და ჩვენი თავდაცვის მინისტრს შეგვეთავაზებინა გვესაუბრა. შეიძლება პრაქტიკულად ეხა ვთქვათ უკეთესი მინისტრი არსებობს ბუნებაში, რომელიც უფრო სმარტია და უფრო ბევრ რაღაცაში ერქვა, მაგრამ ის ავტორიტეტი, რასაც ეს ორი ადამიანი მოიტანდა თავდაცვის მინისტრობის შემთხვევაში და როგორ წავიდოდა თავდაცვის მშენებლობა, ჩვენ გაცილებით წინ წავწევდა, ვიდრე დაუშვათ ის, რომ რაღაცნაირად ეს რესურსი არ გამოვიყენეთ. ჩვენ ამ ტიპის რესურსებს აუცილებლად უნდა ჩავკიდოთ ხელი და მივაბათ. ანუ გარკვეულწილად მე ველოდები, რომ 1 ივნისიდან ამ ტიპის ესე რომ თქვა სურვილები გამოიქმნება და ამ ტიპის მსურველები იქნება და ეს პროექტი იქნება მხარდაჭერილი. მე როგორც ვიცი, მანდ არის სპეციალური არსებობს სპეციალისტთა რეზერვებიც კი. სპეციალისტთა რეზერვები, აი ამაზე მინდა რომ ცოტა ილაპარაკოთ რა. ეხლა საერთოდ აქტიურ რეზერვზე ვილაპარაკოთ. მოდი ესე ვთქვათ, აქტიურ რეზერვი, ჩვენ ქვეყნის რეზერვი შედგება ეხლა ორი სახეობის რეზერვი გვაქვს. ეს არის სამობილიზაციო რეზერვი და აქტიური რეზერვი. სამობილიზაციო რეზერვი რა არის? ეს არის ის ადამიანები, რომელსაც ან ასაკი შეუსრულდა 27 წელი, შესაბამისად სამხედრო ვალდებული აღარ არიან, ისინი ირიცხებიან რეზერვში, ან ის ადამიანები, რომელიც იყვნენ სამხედრო სამსახურში კონტრაქტიდან, სამხედრო სავალდებულო სამსახური მოიხადეს, ან იმსახურეს ძალოვან სტრუქტურებში, როდესაც ისინი ამ ტიპის სამსახურს თავს ანებებენ, ისინი ირიცხებიან თავისი სამხედრო სააღრიცხვო სპეციალობებით სამობილიზაციო რეზერვში. ისინი არიან მე ესე რომ ვთქვათ კატეგორიზირებული თავისი ასაკით, სპეციალობებით, ფიზიკური მდგომარეობით, გეოგრაფიული ადგილმდებარეობით, ამისთვის მზადდება თავდაცვის სამინისტროში მიდის მუშაობა, სამთავრობო დადგენილება არსებობს, რომ 2020 წლისთვის რეზერვის მართვის ელექტრონული თანამედროვე ტექნოლოგიური პროგრამა იქნება თავის განახლებული ბაზებით. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ესე რომ ვთქვათ საკმაოდ წინ წავწევს და ესე რომ ვთქვათ ბევრ ქვეყანას ზემოდან დავხედავთ, როგორ იქნება ჩვენი რეზერვი ორგანიზებული.
შესაბამისად სამობილიზაციო რეზერვსაც აქვს სამობილიზაციო რეზერვი არ არის ანაზღაურებადი სამობილიზაციო რეზერვი არის ის რეზერვი რომელიც ჩვენ მივეჩვეთ და ბევრ ქვეყანას ყავს ეს არის ის რეზერვი რომელიც ომის დროს დიდი სამამულო ან ხანგრძლივი ომების დროს გამოყენებული არის ხოლმე დანაკარგების შევსებად ან მეორე მესამე მეოთხე ეშელონის ქვედანაყოფების გასაშლელად ჩვენ ვიცით რომ გქონდა საუბარი იმაზე რომ ქვეყნის შეერაღებული ძალების სიდიდე არ განისაზღვრება ყაზარმაში ყოფილი ადამიანების რაოდენობით ანუ დაუშვათ ისრაელის არმიის სიძლიერე განისაზღვრება რომ მას შეუძლია თუ ამ საჭიროება დადგა 900,000 კაცის ერთდროულად იარაღის ქვეშ დაყენება და ამ 900,000 კაცის ენერგიის ერთდროულად გამოყენება ეს არის სინერგია მისი ესე რომ ვთქვათ საბრძოლო შესაძლებლობის საზონი. რა თქმა უნდა, მცირედი კონფლიქტების დროს ეხლა მას არ ჭირდება ყოველთვის მობილიზაციის გამოცხადება ან საბრძოლო მდგომარეობის გამოცხადება ქვეყანაყოფებში ამ კონფლიქტს იგერიებს ვთქვათ გარკვეული მისი სეგმენტები გეოგრაფიული ან სპეციფიკის მიხედვით ქვეყანაყოფები. მაგრამ როცა თუ ეს იქნება ესეთი საყოველთაო საფრთხე, მას ამ შესაძლებლობა ექნება. ზუსტად ამისთვის არსებობს სამობილიზაციო რეზერვი. მაგრამ გარდა ამისა ჩვენ გვჭირდება ესე რომ ვთქვათ სწრაფად ანუ დროში შეკვეცილი სამობილიზაციო მზადყოფნაში მყოფი ქვედანაყოფი. ანუ ჩვენ გვყავს რეგულარული ჯარი, ჩვენ გვაქვს პროფესიული კომპონენტი, რომელიც მზად არის დაუყოვნებლივ ჩაერთოს ბრძოლაში და დაუყოვნებლივ მოახდინოს რეაგირება ნებისმიერ აგრესიაზე. ყოველგვარი მომზადების გარეშე. ესენი არიან მაღალი საბრძოლო მზადყოფნის ქვედანაყოფები, რომლის საშტატო ესე რომ ვთქვათ დაკომპლექტების ხარისხი გარკვეულ ნიშნულს არ ჩამოწევს. ARK. ხო, კრიზის კრაფტ რეაქციონს კრეფტე. ანუ ესენი არიან მაღალი ესე რომ ვთქვათ დაკომპლექტების ქვედანაყოფები, რომლებიც პირველად საბრძოლო ამოცანებს ესე რომ ვთქვათ იგერიებენ. აქტიური რეზერვის ქვედანაყოფები ეს არის გვარდიაში ინტეგრირებული ორი ბრიგადა, რომელიც ნელ-ნელა დაკომპლექტდება აქტიური რეზერვით, რომელსაც აქვთ 12 საათიანი სამობილიზაციო მზადყოფნა. ეს არის საკმაოდ მაღალი ხარისხი. ფაქტობრივად საპილოტო პროგრამის დანიშნულება ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ შევამოწმოთ ის ციფრი, რომელიც თქვით, რეალისტურია თუ არა. ჩვენი განხილვით ძალიან რეალისტური ციფრია. ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში თუ მოვახერხეთ, როცა გამოცხადდება განგაში 12 საათის განმავლობაში ქვედანაყოფის გაშლა დავასრულოთ და მისი დაკომპლექტების ესე რომ ვთქვათ მოსული ადამიანების რაოდენობა 70%-ზე მაღალი თუ იქნა, შესაბამისად მე იმედი მაქვს რომ 100%-იც იქნება, იმიტომ რომ იმენად არიან მოტივირებული, მაგრამ ეს არის ის ციფრების საზომები. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 12 საათიანი სამობილიზაციო მზადყოფნა არის მნიშვნელოვანი მახასიათებელი აქტიური რეზერვის. თუმცა გარკვეულ ეს ეხება მოულოდნელად დაწყებულ ომს, მომზადებლად და ესე შემდეგ. თუმცა როგორც წესი ახლა ომის ამოცნობა ხდება, ახლა ესე არ არის რომ დილას დაესიზმოს ვიღაცას და 12 საათით ადრე კი უნდა მიხვდე რომ ომს გიწყებენ. მაგრამ მაინც ეს არის მისი მნიშვნელოვანი მახასიათებელი და ამაზე იქნება მუდმივი ესე რომ ვთქვათ მომზადება. ანუ თქვენ ფიქრობთ ეს არის გაორმაგების თუ გასარმაგების თემა? კი, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ფაქტობრივად 12 საათის განმავლობაში ჩვენი ჯარის რაოდენობა მნიშვნელოვნად შეგვიძლია გავზარდოთ გაცილებით უფრო იაფი რესურსით, რომლის საბრძოლო ესე ვთქვათ მახასიათებლები ზუსტად იგივეა როგორც პროფესიონალის. უბრალოდ პროფესიონალი განსხვავება არის, პროფესიონალი სამხედრო სამსახურს ეწევა ყოველდღიურად. ანუ მას ყოველდღიურობა აქვს. გასაგებია. ხოლო ეს მისი ყოველდღიურობა არის სამოქალაქო ცხოვრება, ანუ აქტიური რეზერვისტის. ის აქტიური ის ჩართულია, ის არის ჩვეულებრივი საზოგადოების წევრი, რომელიც თუ მასწავლებელია, მასწავლებლობს, თუ ვთქვათ ექიმია, ყოველ შემთხვევაში ეს ის ადამიანებია, რომლის ძირითადი სპეციალობა არის სამოქალაქო სპეციალობა. მაგრამ მისი საბრძოლო მომზადება არის ზუსტად ისეთივე, როგორც პროფესიონალის და მისი გამოყენება, რა თქმა უნდა, ხდება ისევე, როგორც პროფესიული ქვედანაყოფი. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სტუდენტებს, რომლებსაც ფაქტიურად აქვთ ჯავშანი, ამ შემთხვევაში, სურვილის მიხედვით მათ შეეძლებათ წელიწადში 45 დღე მათ გაიარონ წვრთნა ფაქტობრივად. ეს არის ახალგაზრდობა, რომელიც ფაქტობრივად რის გამოც არის არაპოპულარული, ესე იგი საყოველთაო გაწევა, რომ პოსტებზე უწევთ მათ დგომა, მათ არ უწევთ აი ესეთი პოსტები განწესი არ არის, ისინი ზუსტად გადიან პირდაპირ საბრძოლო მომზადებას და წლების განმავლობაში, 5 წლის განმავლობაში ინარჩუნებენ აი ამ უნარჩვევებს, აგროვებენ ამ უნარჩვენებს, ღებულებენ გარკვეულ იმას რა ქვია, თავის სწავლის ფულს ფაქტიურად ისინი თავისი სწავლის ფულს, წლის სწავლის ფულს ისინი აგროვებენ აი ამ აქტიური რეზერვის
ხარჯზე და გარდა მაგისა ისინი არიან მიწერილი სამხედრო ნაწილზე, იციან თავისი ადგილი, იციან რა ამოცანა აქვთ, მათ ისინი ფლობენ იარაღს, ანუ იგი ყველაფერი მის კონდენციას არ განსხვავდება არაფრისაგან, ეს არის ძალიან საინტერესო მიდგომა და ეს კიდე რა ბონუსებს აძლევს მათ სახელმწიფო სამსახურში, თუ არის ასეთი რამე გათვალისწინებული? ეხლა თემა რა არის? მოდი სტუდენტების თემა ამოვწუროთ. ჯერტი სტუდენტებს აღარ მოუწევთ ესე რომ თქვათ შიში სამხედრო სავალდებულო სამსახურის მხრიდან და მათ არ მოუწევთ ერთი ან აკადემიური რაღაცის აღება, რომ გაიხანძლიონ ეს ესე რომ თქვათ გადავადება, მეორე ინსტიტუტში ჩაბარება და ყველა დიპლომების კოლექცია. თავისუფლად ისინი თავის ვალდებულებას მოიხდიან მოქნილი სისტემაში, როცა ისინი მათ სწავლას ფაქტობრივად არ ახდენს გავლენას, იმიტომ რომ შაბათ-კვირაობით არის ეს შეკრებები, ხოლო ის დიდი საველე შეკრება, რომელიც მე ვთქვი, ორი კვირა, კანონი ზუსტად ესე არის გაწერილი, რომ ის საპატიოდ ჩაეთვლება, ანუ ეს არის ვალდებული იქნება კერძო და დამსაქმებელი თუ სახელმწიფო დამსაქმებელი მათ შეუნარჩუნონ ადგილი და შეუწყონ ხელი რომ მათ გაიარონ ეს სწავლება. კიდევ უფრო საინტერესო ის არის, ჩვენ ეს რატომღაც თავის დროზე გამოგჩა, მაგრამ შემდეგ ჩავამატეთ, რომ მათ უნარჩუნდება კანონი უზრუნველყოფს, რომ მათ უნარჩუნდებათ სამუშაო ადგილი, ხელფასი სამუშაო ადგილზე, ანუ თუ იმ შემთხვევაში მათ გაცემა მოუწია წესით არც კერძო და არც სახელმწიფო დაწესებულება, იმიტომ კანონი ავალდებულებს ამას არ უნდა დაუქვითოს ხელფასი, თუმცა ეს დღეები ძალიან მცირეა და პრინციპში ეს მორალური ტვირთი კერძო ფირმებმაც უნდა მათ ხომ უნდა მიიღონ მონაწილეობა ქვეყნის თავდაცვაში, თუნდაც ამ ფორმით. ეს არ არის დიდი მაგაზეც ვილაპარაკეთ, რომ ეგ ვალდებულები არის ქვეყნის და მესამე სოციალური გარანტიები. თუ რაიმე ტიპის სოციალური გარანტია აქვს აქტიურ რეზერვის, ეს სოციალური გარანტიებიც იმის გამო, რომ მას სახელმწიფო ანაზღაურება აქვს აქტიურ რეზერვში, არ უქმდება. ანუ ფაქტობრივად აქტიური რეზერვის ხელფასი მის სოციალურ პაკეტს, ანუ სახელმწიფოსგან რაიმე სოციალურ პროგრამაში ყოფნას ეჭქვეშ არ აყენებს. აქედან გამომდინარე, ფაქტობრივად ჩვენ, ანუ ეს ესე ვთქვათ, ბენეფიტები, რომელიც არსებობს, ხელს უწყობს მათ мотивაციას ფინანსური თვალსაზრისით. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არსებობს სამედიცინო მხარდაჭერა, თუმცა ესეა ფორმულირებული, სწორია, ყველა ქვეყანაში ესეა ფორმულირებული, იმ შემთხვევაში, თუ როცა მას ფორმაცია, მას რაიმე ტიპის პრობლემა შეექმნა, სამხედრო სამსახურის გამო, რა თქმა უნდა, სახელმწიფო მასზე იღებს ესე რომ ვალდებულებებს, როგორც მოქმედ სამხედროზე. იმ შემთხვევაშიც კი, თუ დაუშვათ მისი თქვა კუნალობის პროცესი არის თქვა ერთთვიანი და მას ორდღიანი გაწევა ჰქონდა და იმ დროს რა თქმა უნდა, ეს კუნალობის პროცესი მიდის ბოლომდე. ანუ ამ ხრივად სახელმწიფო თავის თავზე, ანუ როგორც წერია სამხედრო მოსამსახურეზე, იმ ვალდებულებას იღებს და ეს კიდე მნიშვნელოვანია. ანუ სახელმწიფო მას უყურებს ორმაგად, ესე ვთქვათ, თავის სამხედრო მოსამსახურეს და თავის როგორც სამოქალაქო, ესე ვთქვათ, მოქალაქეს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი ფაქტორი რა არის? ჩვენ როცა ვსაუბრობთ გასულ პირველი გადაცემები, როცა ვქონდა, ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ყაზარმაში ყოფნის 1%-იანი კვოტა, ეგრეთ წოდებული, ეს არ არის რაღაცა შეზღუდვა, რომ აი ვიღაცამ გითხრა, რომ 1%-ზე მეტი არ შეიძლება ყაზარმაში. არამედ ეს არის ზუსტად ეკონომიკის ესე ვთქვათ კანონზომიერება, თუ შენ მოწყვიტე დოლათის შექმნას 1%-ზე მეტი ამ განსაკუთრებით ამასაკის აქტიური ადამიანი, ეს აზრალებს ეკონომიკას. გიორგი, ეს არის ძალიან მოქნილი სისტემა, რომ ფაქტურად ყველა მოგებულია სახელმწიფო, ქვეყნის უსაფრთხოება, ინდივიდი, სუბიექტი, რომელიც სახელმწიფოს ფაქტურად სწავლობს იარაღის ფლობას, ის უფრო მომზადებული ხდება ყოველგვარ აი ამ განსაცდელს, ასე ვთქვათ, ყალიბდებიან როგორც დამოუკიდებლები, იმიტომ რომ სტუდენტებთან როცა გვაქვს საქმე, ახალგაზრდობა ახლა, მოდი აქედან დავიწყოთ, ისინი ფაქტურად თავის თავს გამოცდიან. ეს ის მინიმუმია, რომლებსაც ისინი გადიან 45 დღე წელიწადში. ეს ის არის, როდესაც ისინი კაცდებიან, მოდი ესე ვთქვათ რა, და თავის თავს გამოცდიან, ხო? იარაღის ხმარებას სწავლობენ, კავშირგაბმულობას სწავლობენ ბევრ რამეს, საბრძოლო ტექნიკასთან მოპყრობას, ტყეში ორიენტირებას, ბევრ რამეს საინტერესოს, რითაც მამაკაცი და არა მარტო მამაკაცი, ყველა ახალგაზრდა უნდა აი ამას აინტერესებდეს წესით, ხო? მოდი აქედან დავიწყოთ, ხო?
და კიდე მოდი აქედან დავიწყოთ, რომ ჩვენს მეზობელ სახელმწიფოს თუ ავიღებთ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირის აზერბაიჯანს, მას ყავს 22 მოქმედი ბრიგადა სახმელეთო ჯარებში, სასაზღვროზე აღარ ვლაპარაკობ და ფაქტიურად ყავს 300,000-იანი რეზერვი. უკვე გაწერილი გამზადებული წლების განმავლობაში, ხო? როდესაც ჩვენ ხედავ, რომ აქ რო ვიღაცეები რო დარბიან ხანდახანდა რაღაც უცნაურ ქმედებებს აკეთებენ, რო არიციან როგორ ქვეყანა როგორ დაიცვა და გონიათ რომ ნიფხავის ჩახდით ქვეყანას დაიცავენ, ქემაინც გამოცდიან თავის თავს და შეძლებენ ისწავლონ იარაღის ხმარებაც და მართლა ესე იგი ვალდებულებას იღებენ სახელმწიფოს წინაშე, როდესაც ამ 5 წლიან კონტრაქტს აფორმებენ, ხო? რაღაცა ვალდებულების გრძნობა ხო უნდა გაჩნდეს საზოგადოებაში. ხო არ შეიძლება რომ სულ ყოველთვის სხვა მაკეთოს რაღაცა, ხო? ხო, სხვა შეიძლება ახლა როცა ბენეფიტებზე ვისაუბრეთ, რომ პირდაპირ არ არის, მაგრამ გარკვეულწილად ეხა ორი თემა არსებობს, მაგალითად ამერიკელი მეწარმეების გამოკითხვაზეა სავალი. ამერიკული მეწარმეებზეც კაი რამე დაძარი ეხლა ეგ თემა რა. აი ამ თემაში ხო, მეწარმეებიც უნდა იყვნენ. არა ისე რომ ვიღაცას ხელი შეუწყონ და წამოვიდეს. ხო, ანუ თვითონაც წამოვიდნენ და ნახო. მაგამდე მივიდეთ. ეხლა სხვა რაღაც ეს თემა დავამთავრო ჯერ ანუ საუბარი რაზეა? რატო არის მოთხოვნილება ამერიკაში კონტრაქტ დამთავრებულზე ან ამერიკული ეროვნული გვარდიის წევრზე, როცა სამუშაოზე იღებენ? იმიტომ რომ მეწარმე ამბობს ესეთ რაღაცას. ის 5 წელი, 6 წელი თუ 7 წელი როცა იყო ჯარში, მას ამოწევდნენ ნარკოტიკზე, მას ამოწევდნენ ალკოჰოლზე, მას ამოწევდნენ ფსიქოლოგიურად, მას ამოწევდნენ გუნდური მუშაობის შეაძლებლობის თვალსაზრისით, კონფლიქტურობაზე, ანუ ის ყველაფერი, კომუნიკაბელურობაზე, კოლექტივთან მუშაობაში. ანუ ის ყველაფერი, რაც მე ბრმად, ესე ვთქვათ, ინტუიტურად სახეზე ხა როგორ უნდა შევატყო, ხო, ეხლა აქ ლაპარაკია დაუშვათ თუნდაც, ხო, ანუ უბრალოდ მუშის მიღება რომ უნდა, ხო? ის ხო ესეთ ძვირადღირებულ შემოწმების სპექტრს ვერ გააკეთებს, ხო? მაგრამ ეს უკვე გამზადებულია, ჯარში ნამყოფია, ესე იგი დისციპლინირებულია. და უსაფრთხოებისგან გამომდინარე კიდე, ხო? ბევრი რამე ეხლა იარაღის ხმარებას შენ ვერ ისწავლი თუ რაღაც გარკვეული უსაფრთხოების ნორმატივები არ გაეცანი. და არ მოაწერე ხელი, ანუ უნდა ისწავლო ის უსაფრთხოების. ხო და ეს ჩვენ, ანუ მარტო ჩვევა არის, ხო, აქ ლაპარაკი არის იმაზე, ხო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ახლა მშენებლობაზე და რაღაცაზე მკაცრდება კანონი, ძალიან ბევრი უბედური შემთხვევა ხდება, რომ ელემენტარულად თვითონ ის მუშა არ იცავს. იმისი არ იყოს, მანქანაში დაბმისა არ იყოს რა. ამხელა ძალისხმევა ჭირდება და პრინციპში ხო ეს იმ ადამიანის უსაფრთხოებას ემსახურება რა, ვინც მართავს ამ მანქანას და თავისი ოჯახის წევრების და ან თავისი ახლობლების, ვინც მანქანაში უზის, ხო? ამაზეა ლაპარაკი. რა თქმა უნდა, ყველა ვარჯიშზე როცა მას აიყვანებენ, როცა მას ააკითხებენ და ხელს მოაწერინებენ უსაფრთხოების ზონებს, ეს მისთვის შეიძლება თავიდან გასაკვირი იყოს, მაგრამ ეს ერთია, რომ ეს თავის დაზღვევის საშუალებაც არის, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად მეთაურის მხრიდან თუ უსაფრთხოების თუ რაღაც უბედური შემთხვევა მოხდება, მაგრამ ეს ფორმალობა არ არის. ამ უსაფრთხოების ზომების ზუსტად ამ ხელმოწერით, ამ საუბრებით, ამ გაცნობით ხდება ის კულტურა, რასაც ქვია აი მარტო ვარჯიში არ არის თავარი. ნუ ვარჯიშის უსაფრთხოება თემა არის, ის ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ჩვენ ისე ეგ სახელმწიფოს მოდელზეც ეგრე მუშაობს, ანუ სახელმწიფოს აქვს ორი თემა, ერთი დოვლათის წარმოება და მეორე ამ დოვლათის წარმოების უსაფრთხოების უზრუნველყოფა, ანუ თავდაცვის და სხვა ტიპის სისტემების სახით, ხო? ჩვენ რატომღაც გონია, რომ აი რაღაცა ეს არის თავარი და ეს არ არის თავარი, მაგრამ ყველგან ხო ხედავ აგერ ისე მეწარმეების თემას უფრთხილდები, ისა უბრუნდები რა. საერთოდ მეწარმეებს და ეგრეთ წოდებულ საშუალო და მდიდარ ფრენას, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში არ არის ისე მრავალრიცხოვანი, როგორც ესე იგი არამდიდარი ხალხი, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ ერთი კითხვა მაქვს მათთან, რა, თუ ისინი არ ჩაერთვებიან უსაფრთხოების სისტემაში ქვეყნის, როგორ ფიქრობენ ისინი, რომ ვინ უნდა დაიცვას მათი ქონების უსაფრთხოება? მოგითხარი, ჩვენ ძლივს დავძლიეთ ის მავნებლური აზრი. თუმცა დღესაც არის ამის ადეპტები, ხანდახან ხვდებიან ხოლმე ამაზე უკამათ მცირე პროფესიული არმია, რომელსაც ფულს გადაუხდიან და რომელიც თურმე დაიცავს ყველაფერს. სოთაშორის ერთი რამე უნდა იცოდე მან და ისტორიას გაეცნონ. სირაქლეების თემაა ეს აბსოლუტურად. ხო, არა, დაქირავებული არმიები არასდროს ეფექტური არ ყოფილა. როცა სამშობლოს თავდაცვაზე თავდაცვით საამულო ომზე. იმიტომ რომ ხალისი ეკარგებათ. პროფესიონალი, ანუ პროფესიონალი რა თქმა უნდა კარგია ექსპედიციის ან ეგეთ ტიპის კომპანიების დროს, მაგრამ პროფესიონალმა იცის როგორ აირიდოს თავი. ანუ, როცა მე და თქვენ ვიქნებით ვიღაც არაპროფესიონალების გვერდით, მოდი ესე ვთქვათ, მე ყოველთვის მექნება საშუალება იმის ხარჯზე, შენ ყოველთვის გექნება თუ мотиваცია არ მაქვს, რომ თავი ავირიდო და ის უფრო დიდ რისკების ქვეშ დავტოვო.
როცა ამ ტიპის ანუ პროფესიონალს აქვს, რა თქმა უნდა, ეხლა ეგ უნარჩევა, მას მოკირჭებულია გარკვეული დროის შემდგომ ომი, რისკი რაღაცები, ის სხვანაირად პრაგმატულად, სხვანაირად თვალით უყურებს ომს და თუ ოპერაცია არის წარუმატებელი, როგორც წესი დაქირავებული, წარუმატებელ ოპერაციაში ომის ხალის კარგავს. მისი წარმატების ხარისხი ნებისმიერ ოპერაციაში პროფესიონალის არის ძალიან მაღალი. ანუ ნებისმიერ დაგეგმილ ოპერაციაში ალბათობა იმისა, რომ მისი ოპერაცია იქნება წარმატებული არის დიდი. და ამაშია, იმიტომ ყავთ პროფესიონალები, ამაშია მთელი მუღამი. მაგრამ როგორც კი სამამულო ომი რა არის ახლა როგორც წესი, ეს იმ ტიპის ომია, როცა ვიღაცა უფრო ძლიერი აგრესორი ცდილობს, რომ დაგიპყროს. ამ შემთხვევაში ჩვეულებრივი მოქალაქე, დავასრულებ აკი, ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიც იცავს თავის ოჯახს, თავის კარმიდამოს, თავის ქვეყანას, ის ბრძოლაში პროფესიონალდება, ესე რომ ვთქვა, ანუ ბრძოლის უნარჩვევებს, მაგრამ მისი მორალური სიმტკიცე გაცილებით მაღალია, ვიდრე ის, ვინც მისი პროფესიაც ომია. მე აქ არ მაქვს ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ოფიცერთა შემადგენლობაზე, ეს განსაკუთრებული თემა, ეს არის კადრის ეს არის ელიტარული ნაწილი შეიარაღებული ძალების. ხო, ის არის თვითონ წარმართველი და მას იმხელა პასუხისმგებლობა. არა, მას мотивация ყველაზე მაღალია. ოფიცერი თუ იმალება, ქვედანაყოფი აგებს, ხო? ნუ ეხლა მას დამალული საშუალება არ აქვს. მე აქ ლაპარაკი მაქვს იმ შემადგენლობაზე, იმ რიგი და კაპრალების შემადგენლობაზე, კიდევ ერთხელ რომელიც ესე ვთქვათ, ძირითადად ბრძოლის ესე ვთქვათ მიდრეკილი არიან უფრო მეტად ხალისის დაკარგვის, ანუ ბრძოლის ფსიქოლოგიური სტრესების მიმართ. აქედან გამომდინარე, ეს არავინ არ თქოს, როგორ ვთქვათ, ქართველებში არის უფრო მეტად. ეს არის ჩვეულებრივი კანონზომიერება, ეს არის ის ომის თავისებურებები, რომელიც ყველა ქვეყანაში ერთნაირად მოქმედებს. არ არსებობს. თემიდან გადავდივართ, გიორგი. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ წარმოჭერი გავხსენით. არა, გავშალით, მაგრამ მაგასაც ცოტა ხანი თავი დავანებოთ. ომს როგორ გაექცევა და ვინ გაექცევა. ეხლა ჩვენ ვილაპარაკოთ პროფესიონალურ ნაწილზე, ანუ რაღაცა პროფესიული კუთხითაც იქნება, ხომ? აი ეს რეზერვები. ხო, არის სპეციალისტთა რეზერვი, თუმცა სპეციალისტთა რეზერვის პროგრამა ხორციელდება ჯერჯერობით მხოლოდ დაზვერვის და კიბერუსაფრთხოების მიმართულებით. ძირითადად მოთხოვნადი იქნება პროგრამისტები. ეხლა მოთხოვნა არ ვიცი ხე როგორ იქნება ჩამოყალიბებული კონკრეტულად ამ მიმართულებით. საბოლოო ჯამში ჩვენ არ გვინდა დროს უნდა, რომ ქვეყანას ყავდეს კარგი კიბერთავდაცვა. მაგრამ ის რომ ეხლა როგორც გერმანიამ თქვა შექმნას ცალკე სახეობა კიბერჯარების და ყველა პროგრამისტი თავდაცვაში მოვაქციოთ, ამის შესაძლებლობა ჩვენ არ გვაქვს და არც გონივრული არ იქნება, რა თქმა უნდა. ყველაზე გონივრული იქნება შეიქმნას კიბერრეზერვი, სადაც სპეციალისტები, რომლებიც დაკავებული არიან თავისი პროფესიონალური საქმიანობით და თავიანთ სამოქალაქო აქტიურობაში ხვეწენ და ზრდიან თავიანთ დახელოვნების ხარისხს, შევასწავლოთ მათ რა არის, როგორ ხორციელდება ერთიანი კიბერფარის შექმნა და როცა ქვეყანას დაჭირდება, ანუ კიბერრეზერვის შექმნათ და როცა ქვეყანას დაჭირდება ზოგი სპეციალური ადგილებიდან და სპეციალურად ამისთვის შექმნილი ცენტრებიდან, ხოლო ზოგი თავისი, ვთქვათ, სამოქალაქო სამუშაო ადგილებიდან ან სახლიდან შექმნიან ქვეყნის კიბერ თავდაცვის ფარს. ეხლა ამაზე სპეციალისტები უკეთესად ისაუბრებენ, მე მხოლოდ ესე ვთქვათ, გარემომხმარებელი ვარ და ზედაპირულად ვიცნობ ამ ესე ვთქვათ პრობლემატიკას. მაგრამ ეს ის მიმართულებაა, რომელშიც აქტიური რეზერვი, სპეციალისტთა რეზერვის სახით, ანუ აქტიური რეზერვი იყოფა სამ ტიპის რეზერვად და ამაზე ვიტყვით, სპეციალისტთა რეზერვის პროგრამა იქნება ძალიან ეფექტიანი და სახელმწიფოსთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რაც შეეხება აქტიურ რეზერვს, რაზე ვსაუბრობდით ეხლა ჩვენ აქტიურ რეზერვს, აქტიურ რეზერვი ყველა თავისი ესე ვთქვათ სოციალური გარანტიებით, დამოკიდებულებით, მსახურის პრინციპით არის ერთნაირი, მაგრამ იყოფა სამ ტიპად. ეს არის ტერიტორიული რეზერვი, რომელიც აკუმულირებულია ეროვნულ გვარდიაში და დიდი შენაერთების სახით ყალიბდება, გაიშლება საბოლოო ჯამში. ეს არის პროფესიული რეზერვი, რომელიც პროფესიული ქვედანაყოფის დამატებით იქნება, ანუ დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ, ეს პრაქტიკაში განხორციელება მალე დაიწყება ამისაც. დაუშვათ, თუ დღეს არის სამი საბრძოლო ასეული ქვედანაყოფში, ხვალ შეიძლება გაკეთდეს 4 და მე-4 იქნება აქტიური რეზერვით დაკომპლექტებული. ანუ რაზეა საუბარი? იმსახურა კონტრაქტით, აღარ უნდა კონტრაქტის გაგრძელება, უნდა ჩვეულებრივ სამოქალაქო ცხოვრება, 8 წელი, თქვა 2 კონტრაქტი მოიარა, რამდენიმე ერთი კონტრაქტი და ეხლა უნდა ჩვეულებრივად, მაგრამ მას აქვს კარგი უნარჩვევა, მას შესთავაზებენ, რომ
დარჩეს აქტიურ რეზერვში, ანუ აღარ იყოს იმ ტიპის ვალდებულება, რომ ყოველდღე იაროს ნაწილში, ანუ მას 45 დღის განმავლობაში, ანუ როგორც გითხარით, ამ პრინციპით გადაუნაწილდება, он თავისივე ქვედანაყოფზე იქნება მიბმული აქტიური რეზერვის ქვედანაყოფში, ანუ იმ აქტიური რეზერვის ასეულში. ეს მოგვცემს საშუალებას, რომ ჩვენი პროფესიული კომპონენტი თუ იყო დაუშვათ, ვთქვათ, 1000 კაციანი ბატალიონი, ჩვენ შეგვეძლება გვყავდეს ომის დროს 1400 კაციანი ბატალიონი. და ამის კადრირება არ მოხდა, ანუ კადრირებული კი არ იქნება, რაც პრობლემა იყო ხოლმე და არის ბევრ ქვეყანაში. არამედ აქტიური რეზერვი იქნება მასში. აქტიური რეზერვის ფორმით იქნება სამსახური, რაც მნიშვნელოვანი იქნება. ერთი ტერიტორიული პრინციპით იქნება, ეს ადამიანი სახლიდან ივლის, მას ეცოდნება წინასწარ გრაფიკი, ანუ ბევრ სერვისს თავაზობს, ანუ როგორ მოხდეს ამ ყველაფერს. ეს რიგითებზია ხო, ყველაფერი ლაპარაკი. ოფიცრებზეც. არა, ეს არის რიგითები და ოფიცრები. შეუძლებელია ოფიცრებს, ანუ ამ შემთხვევაში აქ საუბარია, რომ რაკი საპილოტო პროგრამის ფარგლებში ასეულებს ვაკეთებთ. ეხლა მიიღება მაქსიმუმი ვიცე-პოლკოვნიკს შესაძლებელი აქვს გამოთქვა სურვილი, არა, ორი წოდებით, მაგრამ მაიორს შეუძლია გამოთქვა სურვილი და იმსახუროს ასეულის მეთაურად. რეზერვის ასეულად მეთაურად. უნდა ის უხალბძანელებს იმ რა ქვია ასეულს და 20-ეულებს. 20-ეულის მეთაურები კაპიტნის წოდების ჩათვლით, ანუ ორი წოდებით დაბლა აქტიურ რეზერვში შესაძლებელია ოფიცერმა დაიკავოს თანამდებობა. მასაც ზუსტად ის მოუწევს, ოღონდ მისი წოდებრივი ეს პოლკოვნიკები რატო დაჩაგრეს? საშტატო ადგილი არა, მიბმულია საშტატო ადგილს. როგორც კი ჩვენ გადავალთ გავშლით ბატალიონებს, შესაძლებელი იქნება აქტიურ რეზერვში პოლკოვნიკების ჩართვაც. მწვრთნება აღარ შევუწყობთ მათ ხელს, თქვენ რომ მაგათ გაშლით. ეხლა შევუშლით. მალე შეიძლება მოხდეს. გავიაროთ ეხლა ეგ და კიდე თქვენ თქვით სამი კომპონენტია, ხო? ესე იგი აქტიური პროფესიული სპეციალისტთა რეზერვი. ხო. ანუ გითხარით აქტიური ისა ტერიტორიული რეზერვს იყენებს გვარდია, პროფესიული რეზერვს იყენებს პროფესიული ქვედანაყოფების შემადგენლობაში და სპეციალისტთა რეზერვს ვისაც დაჭირდება ამჟამად მხოლოდ კიბერები და ანუ გითხარით რაფორმით. მაინტერესებს ლოგისტიკის კუთხით როგორ არის სპეციალისტთა რეზერვი, ანუ საქართველოში საკმაოდ ბევრი არის მაგალითად სარემონტო და ესეთი გამოცდილების მქონე ახალგაზრდები, რომლებიც პრინციპში შესაძლებელია რომ კვალიფიკაცია არ დაკარგონ, იმსახურონ, გარკვეულწილად მიიღონ ესეთი გამოცდილება და ჯარიც ფაქტიურად მიიღებს ახალ სისხლს და აღრიცხვიანობის საინტერესო იქნება, ოღონდ უყურეთ როგორ არის ამ პროექტის პირველი რიგის ამოცანა იყო საბრძოლო კომპონენტის გაძლიერება, ანუ საბრძოლო ელემენტის გაძლიერება. და ამაზე მიდიოდა მუშაობა ეს ათვლილია და იმიტომ იმიდის ახლა საპილოტო პროგრამის როგორც კი საპილოტო პროგრამა დასასრულს მიუახლოვდება დაიწყება განვითარების სტრატეგიის შექმნა რომელიც ზუსტად ამ მიმართულებით ანუ როგორც ამბობთ ლოგისტიკა ავიაცია რა ვიცი ფლოტი თუ იქნება ესეთი ტიპის პროექტები და წინადადებები მათ შესაძლებლობა ექნებათ ამ ტიპის სამსახურის ფორმა გამოიყენონ ანუ სავალდებულო თქვა დაუშვათ სავალდებულო სამხედრო სამსახური არის სამსახურის ფორმა, ხო? მას მე იყენებს ავიაციად, საზღვაოს თავისებურად, ხო? ავიაცია ვისაც დაჭირდება. ზუსტად ესეა, აქტიური რეზერვი არის სამსახურის ფორმა. ლოგისტიკას დაჭირდება თუ ვის ანუ უკვე გვარეობის და სახეობების მიხედვით, ვის რა ფორმით, რა ტიპის და რა სპეციალობით დაჭირდება, ის თავისთავად ერთიან პროექტში მოექცევა, გაკეთდება შესაბამისი საყოველთაო გაწევაზე ამ პარალელურად რა ხდება ახლა? ეს ორი საკითხი ერთმანეთზე არ არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ეს ცალ-ცალკე ხდება. აქ უბრალოდ ეს არის, ანუ მე უფლება მაქვს ვისაუბრო იმაზე, რაც არის აფიშირებული, ანუ აქტიურ რეზერვზე, ეს დაწყებულია და ეხლა ჩემი საუბარი ემსახურება იმას, რომ ჩვენ მაყურებელს გავაწყდოთ აუხსნათ ეს. ხო, რამდენად კარგი შეიძლება მათ უფრო დაწვრილებით ინფორმაცია მიიღონ აქტიურ რეზერვზე. ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრები, საინფორმაციო ცენტრი არსებობს. ქართულად ვილაპარაკოთ შეიძლება ბარბარიზმების გარეშე. არა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა გარკვეულწილად მოდელი გვინდა გადმოვიღოთ ძალიან საინტერესო რეკრუტირების, თუმცა ეს შემდეგი თემა. მოგეთ საინფორმაციო ცენტრი არსებობს ეროვნულ გვარდიაში, ზარი უფასოა, პროფესიონალები ზიან ესე ვთქვათ კონსილიუმში ნებისმიერი შეკითხვა რომელიც დაებადება დაინტერესებულ პირს შეუძლია მიმართოს და პასუხს მიიღებს. ასეთივე შემთხვევაში თავდაცვის სამინისტროს საინფორმაციო ცხელი ხაზიც პასუხობს, მაგრამ საიტი არის რამე რომ კი, Facebook გვერდი არსებობს ეროვნული გვარდიის და თავდაცვის სამინისტროს საიტი არსებობს, სადაც აგრეთვე არის ინფორმაცია, ტელეფონის ნომრები მითითებული და თავისთავად პირველი ივლისიდან იწყება საბუთების მიღება, რომელიც გაგრძელდება 1 სექტემბრამდე
და შემდეგ დაიწყება შერჩევის პროცესი. ხო, აქ მოდი ისიც ვთქვა, ის ადამიანები დავუშვათ თუ კონკურენცია მაღალი იქნება, ხა გარკვეულწილად რაოდენობა მაინც შეზღუდულია. ის ადამიანები, რომლებიც წელს გაივლიან, ანუ საშიაგროვებენ საბუთებს და წელს გაივლიან, ისინი მოხდებიან საინფორმაციო ბაზარში და ეს არის წელს, ანუ ეხლა საპილოტო პროგრამის ფარგლებში, მაგრამ სადაც ასეული დავიწყეთ, აქ საუბარია, რომ ის უნდა გაიშალოს ბატალიონების სახით, ანუ ეს არის ერთ-ერთი ბატალიონის ერთი ასეული, რომლის დაკომპლექტება ხდება, ესე ვთქვათ, საპილოტო პროგრამის ფარგლებში. ანუ საპილოტოს როცა ვამბობთ, ეს არის დროში შეზღუდული ერთწლიანი, ესე ვთქვათ, ვითარება, როდესაც ან ეს არის პარალელური დაკვირვებისა და შესწავლის საგანი, ხოლო შემდეგ ხარვეზები აღმოიფხრება, მე შემდეგ ეს უკვე დადგება ისეთ რელსებზე და ეს უკვე გააგრძელებს, გაიშლება და უფრო მიაღწევს იმ რაოდენობას, რომელსაც ჩაქლის საჭიროს თავდაცვის ძალების ხელმძღვანელობა, რომ მას ჭირდება, ასე ვთქვათ, ოპერატიული ქვეყნის თავდაცვის ოპერატიული გადასახედიდან. რას გვეტყოდი საინტერესოს, რა იყო შენ ამ პროექტებზე მუშაობისას ყველაზე დადებითად რა გახსენდება? ამ კუთხით. უარყოფით უბრალოდ საინტერესოდ მოგიყვებოდი, მაგრამ დადებითი რა თქმა უნდა. უარყოფით არ მოყვებით, თორე გათქმეინებდი, მაგრამ ეხლა მოდი დავიწყოთ, კადრები, კინო რომ მორჩება და მე რო კადრები ახონვე რაღაცა გადაღების. არა, მოდი, თავარი პრობლემა, მოდი ერთ პრობლემაზე. თავარი პრობლემა არის კვლავ და კვლავ კლიშეების ნგრევა. ანუ მენტალობის შეცვლა ადამიანების, ხო? ხო, ანუ რაზე ვარ ჩვენ ატომღაც აი ეს ძალიან გვიჭირს. ჩვენ გერმანელი პოლიტიკოსის ნათქვამია, ჩვენ არ უნდა გვყავდეს ის არმია, რომელიც შევეჩვიეთ. ჩვენ უნდა შევქმნათ ის არმია, რომელიც გვჭირდება. ანუ ჩვენ ის კი არა, რომ ეს სადღაც 60-იან წლებში მე ესე სადღაც ვიმსახურე და მე ესე მახსოვს და ესე უნდა იყოს და თუ ესე არ იქნება ქვეყანა და ესეთი მიდგომა არ შეიძლება. ჩვენ უნდა გავზომოთ, რა თქმა უნდა. ეს უნდა იყოს პრაგმატული მსჯელობა, ახლა წვეტიანი იდეებიც არსებობს, ახლა ჩვენ ახლა არის პროექტები, რომ უფრო ადამიანები, რომელსაც ავიამზით შემოგთავაზებენ, რომ საქართველოს ჭირდება. გიორგი, შენ თავდაცვის სამინისტროში მუშაობ, ხო? არა, ეხლა აქ თავდაცვის სამინისტროზე არა საუბარი, ხა ადამიანები რა მაინტერესებს, ეს არის მაგალითად რუსული ენა რამდენმა იცის შეერებულ ძალებში. არ ვიცი, მე არ მაქვს ამ ტიპის ინფორმაცია, მაგრამ ბევრმა. დარწმუნებული ხარ? ავიც არც ინგლისური არ იციან ცუდად ეხლა ეს. არა, ინგლისური არ მეკვირს, მე მაინტერესებს უბრალოდ სხვა რამე. ოკუპანტის ენა რამდენმა იცის? ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ჩვენი ასაკის ადამიანები ჩვენი ასაკის ადამიანებს არ გეუბნები, მე შენ გაგხვდები. არ ვიცი, აი ახლა ესეთი შეკითხვას მისვა, რომელიც ხო, არა, აი ხო ხვდები რატო გითხარი ახლა ეგ რა. ეს სპეციფიკური. იმიტომ რომ როდესაც იძახი გერმანული პოლიტიკოსის გამონათქვამს, გერმანულ პოლიტიკას შედეგი არის გერმანული არმია და გერმანულ არმიას სლოგანად აქვს აზროვნება აბრუნებს მატერიას რა. რომ ისინი თვლიან, რომ მათ ჭირდებათ არა შემსრულებელი ოფიცრები, არამედ მოაზროვნე ოფიცრები რა. ხო, როდესაც ჩვენ მივახცევთ მაგდონეს, რომ ჩვენ გვეყოლება მოაზროვნე ელიტა ოფიცრების, ხო, მაგ შემთხვევაში ჩვენ აღარ ვიქნებით შეჩვეულ არმიაზე ორიენტირებული და მომავლის არმიის მშენებლობაზე ვიქნებით მთლიანად. და პირველ რიგში მათ რითი დაიწყეს, რომ მათ დაიწყეს ესე იგი საზღვარის წაშლა სამხედროებსა და სამოქალაქო განათლებას შორის. მათ ფაქტიურად სამხედრო განათლების პარალელურად დაიწყეს სამოქალაქო განათლება, რომ ხელში არ შერჩენოდათ სალდაფონები, ასე ვთქვათ რა. ის კლიშე, რასაც შეჩვეულები ვართ ჩვენ, რომ ესე იგი солдат должен быть немножко туповат. თორე ისეთ ყიას შულს არ შეუშვერს. ესეთი მცნება არსებობდა საბჭოთა არმიის დროს რა და ამიტომ ვიძახი რა, იმიტომ რომ ჩვენ ის ფუფუნება არ აგვაქვს, რომ რაღაცა მასით, რაღაცა ძლიერი ეკონომიკით, რაღაცა აი ამითი გავიტანოთ ჩვენი ამოცანები შევასრულოთ, ხო, ქვეყნის თავდაცვითი, ხო? ყოველთვის ხერხი, სადაც შესაძლებელია რომ ხერხი მოვიფიქროთ, პროგრამა უნდა ვიფიქროთ ხერხი. ხო, აი ეხლა ის ნაბიჯი, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ აქტიურ რეზერვზე, როდესაც ვეხებით ჩვენ აქტიურ რეზერვს, ეს ის ნაბიჯია, რომელიც ამდენი ხანია ეს ჭინთვები ქონდა ქართულ არმიას და რაღაცნაირად ეხლა დაიკრუნჩხნენ და ესეთი რაღაცა გამოუშვეს. რა მართლა დროული, თუმცა იგივე მორიგი ჯარი თუ გახსოვს ერეკლეს. კი, არა, მე გეუბნები, ეს არის დაგვიანებული, მაგრამ მისაღები რეზულტატი, ანუ რაღაცა გადაიდგა. ნაბიჯი, თუმცა ეს არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა, რომ კიდე ბევრი
ბევრი შემდეგი ნაბიჯებია, ხარისხზეა ლაპარაკი, დროზეა ლაპარაკი, რესურსზეა ლაპარაკი, რამდენი გადაფარვა ექნება, რამდენად სწრაფად შევქმნით ამ რეზერვს, მე როგორ მოუვლით ამ რეზერვს და ასე შემდეგ. აქ მილიონი ნაბიჯი არის, აქ პერსპექტივაში გადის იქით. ახლა მე რატო დაგისუწე ახლა ლოგისტიკაზე ლაპარაკი, მე ვიცი ახლა სად უნდა მივარჭოთ იქ და რომელი უფრო მტკივნეული წერტილებია, ხო? მე ვხედავ ამას, იმიტომ რომ მე მთელ მექანიკას ხვდები, მაგრამ მე და შენ სამხედროები ვართ. ჩვენ ამას ვხედავთ, აი როგორც საათს რო გახსნის მე საათე, ეს მემბრანები და ეს მუხლილები როგორ მუშაობენ ერთმანეთში, ამას ვხედავთ და ამას ვუყურებთ, ხო? ჯარი არ არსებობს, რომ ეს იყოს რაღაც ცალკეული ასეული ან ცალკეული ბატალიონი, ან ცალკეული სახეობა რაღაც, ეს ყველაფერი არის ერთად. კი ბატონო. ხო, მაგრამ თავარი თემა არის ზუსტად დღეს სტუდენტებთან ამაზე მქონდა კამათი და საუბარი, ესე რომ ვთქვათ, რომ საზოგადოების ჩართულობა, ანუ კიდევ ერთხელ ეს ქვეყნის თავდაცვის პრობლემატიკა არ არის სამხედროების კორპორაციული ინტერესი ან ექსკლუზივი. ხო? ანუ ჩვენ ახლა რა თქმა უნდა მკურნალობა არის პროფესიონალი ექიმის საქმე. მაგრამ მკურნალობის ხარისხზე მოსაზრების გამოთქმა და ის რომ ჩვენი ჯანდაცვა ესეთი უნდა იყოს, ესეთი უნდა იყოს, ესეთი უნდა იყოს, ეს არის პოლიტიკოსის და საზოგადოებრივი მოღვაწის და მოქალაქის, ესე რომ ვთქვათ, და ექსპერტების. ხო, რა თქმა უნდა, ამათი საუბრის თემა. საუბრის თემა კი არა, მოთხოვნის თემა. ისინი არიან მთავარი დამკვეთები. ექიმი არ არის მთავარი დამკვეთი. არც სამხედრო არ არის, ესე რომ ვთქვათ, მთავარი დამკვეთი, როგორ უნდა იყოს ქვეყნის თავდაცვა. ქვეყნის თავდაცვა როგორ რა ჭირდება, ეს არის მოქალაქეები იძლევა. მე ესეთი ეს მინდა ამისგან დამიცავ. სამხედროების და უკვე კორპორაციაში ჩაკეტილი სპეციალური კორპორაციის ექსკლუზივი, რა თქმა უნდა, არის ის სპეციფიური კურსი, ის სპეციფიური ქმედება, როდესაც ამის განხორციელებას იწყებს. იქ და მაშინ, როდესაც მას დაკვეთა მისცეს, რომ ეს ესე უნდა იყოს. არა ის, რომ აი არ მინდა საუბრები ახლა თემას, მაგრამ წარმოუდგენელია ახლა, რომ ჩვენ რატომღაც ქვეყნის თავდაცვის, ესე რომ ვთქვათ, თვითონ დაგეგმო და თვითონ შემსრულებელი სამხედროები იყოს, წარმოუდგენელია. ეს ქვეყანამ უნდა თქვას. არა, მაგ შემთხვევაში სამხედრო იმაზე მეც არ დაიგეგმავს, ისი გაკეთებაც არ სურს. ხო, რა თქმა უნდა. ბუნებრივია, ხო ეს? ეს არის ზუსტად აქედან უნდა გამოვიდეთ, ანუ ჩვენ უნდა გავიზარდოთ და სახელმწიფოებრივად ზუსტად ეს არის, რომ ეს ჩემი ეს ქვეყანა. მე ვარ აქ თავარი მოქალაქე და მთავარია მე და თქვენ მოქალაქეები რომ შევთანხმდებით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება კვირაში 2 დღე ფორმა გვეცოს ან კვირაში 7 დღე ფორმა გვეცოს. ეს სხვა მოვალეობაა ჩვენი. მე და თქვენ მოქალაქეები რომ შევთანხმდებით, რომ ეს ესე უნდა იყოს, ეს აქეთკენ უნდა მოვიყვანოთ. საბოლოო ჯამში ტაქსისტმა კი უნდა გვიკარნახოს, როგორ უნდა იყოს ტაქსის რეგულაციები, ასე რომ ვთქვათ. არამედ ჩვენ უნდა განსაზღვროთ, როგორი გვინდა. და მე ვინც მოერგება, ის უკვე აღასრულებს ამას. საბოლოო ჯამში აქეთკენ უნდა წავიდეთ. არ შეიძლება ესე რომ ვთქვათ. ეხლა მოდი ვილაპარაკოთ მეორე თემაზე რა. ქვეყნის თავდაცვა ეს ისეთი თემა არის და კლიშე, რომელსაც ვიძახით, რომ ჩვენ ვქნით ისეთ არმიას, რომელსაც შეჩვეულები ვართ. რეალობაში ჩვენ ახლა რა ეს აქედან ნელა გამოვდივართ კიდევაც რა. არა, ძალიან ნელა. ეს ტენდენცია არის ძლიერი. ძალიან ნელა გამოვდივართ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან სამეზობლოში ყველა გვისწრებს რეალურად. რაოდენობრივად. არა მარტო რაოდენობრივად. მე დარწმუნებული ვარ ამ ეტაპზე ხარისხობრივადაც. დამიჯერე. ეხლა უკვე არა, როგორც წამყვანი უკვე აღარ ვლაპარაკობ, დამიჯერე ხარისხობრივადაც, იმიტომ რომ მათ წლები არ დაკარგეს ჩვენგან განსხვავებით. ეხლა მე სხვა რაღაცას ვიძახი რა, მე საზოგადოებისთვის ვიძახი ესეთ რაღაცას და ახალგაზრდებისთვის ვიძახი ესეთ რაღაცას. მე როდესაც ვიყავი ახალგაზრდა, ხო, აი როდესაც სტუდენტი ვიყავი, ხო? ნახოთ ვერ წარმოვიდგენდი ესეთ რაღაცას, რომ ჩემ ქვეყანაში მომიწევდა, ესე იგი, სამშობლოს იარაღით დაცვა. რაღაცა შორს მეგონა ეგ ყველაფერი. მაგრამ მოხდა ისე და ისეთი ტენდენციები და ისე განაფათ მოხდა ეს ყველაფერი. ხო, ისე რომ ომში მომიწია ამის ყველაფრის სწავლა. ანუ ჯერ ავტომატი მომაჩიჩეს ხელში, ესე ვთქვათ რა, და მერე მომიწია ამის ყველაფრის სწავლა. ესეთი რაღაცები ხდება, ხარისხი ამ შემთხვევაში სწავლის არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ თვითგადარჩენის ინსტინქტებთან ერთად ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ მსხვერპლია გაღებული ძალიან დიდი. აი ამ კუთხით. თუ რა თქმა უნდა, ეხლა გაცილებით სხვა იქნებოდა სხვა ორგანიზაციის პირობებში, მსხვერპლის და შედეგებიც. ხო და მე ვიძახი აი იმ წარე გამოცდილებიდან, რომელიც ჩემმა თაობამ გაიარა, ხო?
და ჩვენ კიდე გვეშველა იმან რომ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი თაობის საბჭოთა კავშირის არმიაში იყო მომსახურები და ის 2 წლიანი ჯარისკაცის კურსი, რომელსაც ისინი გადიოდნენ 2 წლის განმავლობაში 6 თვიანი სწავლება, რომელიც მაშინ ფაქტურად სტანდარტული იყო, თუ არა სპეციალიზირებულ სხვა რაღაცა ნაწილებში, საკმაოდ მეც ტოვებდა, რომ რეალურად თაობამ იცოდა ელემენტარული რაღაცები, იარაღის ხმარება, ავტომატის ხმარება, ნავთყორსნის და ასე შემდეგ ელემენტარული და დაუშვათ თავდაცვის საშუალებების მოწყობა, გრუპა, როგორ უნდა ემუშავა იმ ჯგუფს, ოცეულს, ასე ვთქვათ, ასეულის ფარგლებამდე ჰორიზონტი ჯარისკაცს უკვე ყოფნიდა. ასე ვთქვათ, ჩვენ გვაკლდა სხვა რგოლი, ჩვენ გვაკლდა ოფიცერთა რგოლი, ჩვენ მართლა გვიჭირდა ეს ყველაფერი, აი მომში და აი მოგვიწია რაღაცების სწავლა. მოგვიწია აბსოლუტურად ძალიან ბევრ სამოქალაქო პირს აი ამისი საკუთარ გამოცდილების დაგროვება ომებში. იგივე რო არ მოხდეს, იმიტომ რომ ისე განვითარდა მას მერე სამხედრო ინდუსტრიებიც და ჩვენ სამეზობლოშიც არმიები, ასე ვთქვათ, და იმდენად ტექნოლოგიურად დაიხვეწა ეს ყველაფერი და ისეთ აღმატებულ ხარისხში გადავიდა ეს ყველაფერი, რომ თქვენ მაგის ფუფუნება, შემდეგ თაობას ველაპარაკები უკვე აღარ გექნებათ და ძალიან გაგიჭირდებათ თუ ეხლავე არ დაიწყეთ მომზადება იმისათვის, ეს შეიძლება ცხოვრებაში ერთხელ დაგჭირდეს და აი მომენტისათვის თუ ერი იქნა მომზადებელი, ჩვენ დავკარგავთ ყველაფერს. ხო გახსოვთ, ერთ რაღაცას ვიტყვით. ის რასაც აი ჯარისკაცი რო ვიყავი ხოლმე რაღაცას სწავლა მეზარებოდა. მაგრამ მეთაური ასეთ რაღაცას მეუბნებოდა, მე რასაც გასწავლიო 100 შემთხვევიდან 99-ში არ დაგჭირდებაო. მაგრამ ისეთი შემთხვევა რომ მოხდება, მოგკვდებიო. თუ არ დაიწყო. ეს არის რა თქმა უნდა ეს არის. ჩვენ შეიძლება ისე გავიდეს წლები, რომ არ დაგვჭირდეს ეს, არა, როცა დაგვჭირდება, მაშინ დავრჩევით. ხო, პირობითად ვამბობ რა. როდესაც ჩვენ ვიყავით საბჭოთა კავშირის შემადგენელი ნაწილი და შენ ზურგს უკან იდგა იმპერია, აი 99% არ დაგჭირდებოდა და 1%-ში შეიძლება დაგჭირებოდა. მაგრამ როდესაც შენ ხარ ძალიან აგრესიულ რეგიონში, საცა შენი ქვეყნის 20%-ზე 20% ოკუპირებულია და დგანან საბრძოლო შენაერთები და დროებითი ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულებაა მხოლოდ. სადაც შენ არანაირი გარანტია არ აქვს ამ რეგიონში, როდესაც თურქეთი, როდესაც რუსეთი, როდესაც ირანი, როდესაც არ ვიცი, აი აქ რა არ ხდება, შავი ზღვა, ძალიან ესეთი კონცენტრირებული ინტერესის სფეროა, სამხედრო ბლოკების, ასე ვთქვათ. აი ეს ყველაფერი რისკების ზონას და ფაქტორს უფრო ზემოთ წევს, გაიგე? პინაზე უფრო ბევრი რამე დევს და ეს სიკვდილივით არის რა, ну ეს ის აკლემია, რომელიც ყველა კარტთან როდესღაც დაიჩოქებს რა და ჩვენ სახელმწიფოსაც ხშირად მოუწევს ხოლმე მზადყოფნის დაფიქსირება იმისათვის, რომ ჩვენ მზად ვართ საკუთარი ქვეყნის ინტერესები დავიცვათ რა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი საჩოთირო საკითხი რომელიც ჩვენი ქვეყნის თუნდაც ტერიტორიულ საკითხებზე გადის ხოლმე ხშირად და პოლემიკის და პოლიტიკური, ესე იგი, ორთაბრძოლების ის არის ხოლმე, რა ქვია, ინტერესების და ჭიდაობის და ხელების გადაგრეხის სფერო, ჩვენ რომ უფრო აღმატებული არმია გვყავდეს და უფრო ძლიერი არმია გვყავდეს, ჩვენ დიპლომატიურ იმას, რა ქვია, უფრო ნაკლები ძალისხმევა დაჭირდება და უფრო სხვა პოზიციებიდან მოგვიწევდა ჩვენ ლაპარაკი. ახლა მე უფრო დაზუსტებით აღარ ვიწყებ ამას ყველაფერს, მაგრამ მარტივად შვეიცარიის ნეიტრალიტეტი დგას შვეიცარიულ არმიაზე. რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, ვიღაცებს გონიათ, რომ შვეიცარიულ ბანკებზე იდგა ის მშვიდობა. არანაირად აუცილებლად გამოჩნდებოდა. არა, შვეიცარიის ბანკებზე იდგა არმიის უზრუნველყოფა. ხო, არა. ეგ თავისთავად, მაგრამ არა არის ლოგიკა ის, რომ უთხრილდებოდნენ თავიანთი. არა, მე ვიძახი, აი წარმოებასაც, მე ვეუბნები ბანკირებსაც, მე ვეუბნები აი ძალიან წარმატებულ ბიზნესმენებსაც, ხო, ეს ყველაფერი. მათ ერთი რამე უნდა გაითვალისწინონ, რომ ის რასთანაც დასავლური სამყარო მივიდა რამდენიმე საუკუნით ადრე. დღეს უწევთ მათ ამ გადაწყვეტილების მიღება, მათ ეს უნდა იცოდნენ. მათ უნდა იცოდნენ, რომ თუ თავიანთი კაპიტალის დაცვის ხარისხი უნდა გაზარდონ, მათ რაღაც ფული უნდა გადაიხადონ ამ საქმეში. ან თვითონ უნდა მიიღონ მონაწილეობა. თვითონაც უნდა მიიღონ მონაწილეობა და ფულიც უნდა გადაიხადონ. სხვანაირად ვერ იქნება მათი კაპიტალი დაცული სახელმწიფოში და ნაპოლეონის სიტყვებია რა, სახელმწიფო რომელიც ვერ ინახავს საკუთარ არმიას, მოუწევს სხვა ქვეყნის არმიის შენახვა.
ანუ რეალურად აქამდე მივდივართ ჩვენ და მე ვიძახი რომ ის მწირი თანხები რომლებიც ქვეყნის თავდაცვიანობაში იდება ეს არის არასაკმარისი და საზოგადოებამაც ხელისუფლებამაც და ყველა სუბიექტმა საზოგადოების ყველაფერი უნდა გავაკეთოს იმისათვის რომ ქვეყნის სახელმწიფოს და ჩვენი ოჯახების და ჩვენი კაპიტალის დაცვის ხარისხი გავაძლიეროთ. წინააღმდეგ შემთხვევაში კაპიტალ დაბანდებები და ინვესტიციები ამ ქვეყანაში სულ უფრო და უფრო მოიკლებს. ეს ყველაფერი ერთმანეთთან გადაბმული არის რა. რა თქმა უნდა, შემაკავებელი არმიის სიძლიერე არის შემაკავებელი ფაქტორის ზრდის პირდაპირ პროპორციული ეს მარტივი თემა და რაც თავარია ხა აქტიურ რეზერვის თემა რა არის? გარდა იმისა კი არა რომ რაღაც ვთქვათ ხიშტების რაოდენობა გაიზრდება, ეს არა. ერი რომ გეოგრაფიულად რომ მთელი ერი მონაწილეობს. ნებისმიერი განსაკუთრებით ხა რუს პოლიტიკოსებს ეს არ ეშლებათ. მათ ყირიმი იმიტომ გაბედენ რომ მათ იცოდნენ ყირიმში მოსახლეობის წინამდებობა არ შეხდებოდათ. რა თქმა უნდა. მათ რომ ჰქონდათ სხვა ინფორმაცია, ჰიბრიდული ომი ახლა ჟურნალისტის მიერ მოგონილი ტერმინი ახლა ცოტა ახლა ამ ტიპის ფაზები ყოველთვის ჰქონდა ომს. უბრალოდ ეხა მოხდა რაღაც თითქოს ყირიმის ანექსიამ თითქოს ახალი ტიპის ომი გააჩინა. არანაირ ახალი ტიპის ომი ეს არ არის. ეს არის ის ფაზა, რომელსაც წინ ახლავს. თუ გვინდა იმისთვის რომ რაღაცაზე კომუნიკაციის დროს ერთმანეთს გავაგებინოთ რაზუსაბად, იყოს ეს ტერმინი ჰიბრიდული ომი, მაგრამ ეს ომი არა თავისი არსით. ეს არის რომელ ჰიბრიდულ ომზე ველაპარაკებიან? ესპანეთში რო იყო 26 წელს და 30-იან წლებში ზოგი ფრანკოს მხარეს და ზოგი ფრანკოს მოწინააღმდეგე მხარეს და კომუნისტები ცალკე იბრძოდნენ და ნაცისტები იქიდან ცალკე ეს არ იყო ჰიბრიდული ომი. ჰიბრიდული ომი იყო. აბა რა იყო? მეხუთე კოლონის ეგრეთ ეხლა ლვოვში იგივეს გააკეთებდნენ რუსები, რაც გააკეთეს ყირიმში. ვერ გააკეთებდნენ, იმიტომ რომ მოსახლეობის განწყობა სხვა არის აბსოლუტურად. ხო და რა თქმა უნდა ჰიბრიდული მეთოდებით სინჯონ ლვოვში ამ განწყობის ესე რომ ვთქვათ შეცვლა ისინი ვერ შეცვლიან. ამიტომ იქ მიიღებენ სხვა რამეს, იქ მიიღებენ არმია ხალხის წინააღმდეგ და ამ შემთხვევაში არმია ყოველთვის მარცხდება. კი, ანუ იმის თქმა მინდა რომ ჰიბრიდულ ომს არ გააჩნია რაღაცა კანონზომიერები, ანუ რა თქმა უნდა ეს არის ის დაზვერვის და იმის სიტუაციის შესწავლის შედეგად, როცა თქვენს რომ ეს არის სუსტი ადგილი და ამას ამ საშუალებით ჩვენ ყველას გვახსოვს 90-იანი წლები. 90-იან წლებში აქ იდგა ლამის 400,000-იანი კონტინგენტი საბჭოთა არმიის. კი. მაგრამ ისიც კი უძლური იყო, როდესაც მიხვდნენ ხალხის წინააღმდეგ. ხალხის წინააღმდეგ, როდესაც მთელი საზოგადოების წინააღმდეგ. რანაირი ძლიერი არმიაც არ უნდა შევიდეს ავღანეთი, ამის ნათელი მაგალითი და ისტორიაში ბევრი მაგალითები არის. 9 აპრილს რაც მოხდა, 9 აპრილს მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა არმიამ თითქოს თავისი ძლიერება დემონსტრირება მოახდინა და ეს იყო თქვა ჰიბრიდული ილეთი, რომ დაეშინებინა, პირიქით რეაქცია მიიღო. დაშალა საბჭოთა კავშირი. რა თქმა უნდა, ის დაუბრუნებული მოკლული ადამიანები მათთვის აი გაცილებით ესე რომ ვთქვათ მეტი პრობლემა იყო, ვიდრე კიდე 1-2 კვირა ჯდომარე იქ მიტინგი. მე სამწუხაროდ უნდა შევნიშნო, რომ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მსმენელს, რომელიც ერთგულად გვისმენს ხოლმე ამ საკითხებზე. ცოტა ძნელია ესეთ სპეციფიკური საკითხების 1 საათის განმავლობაში მოსმენა, ჩვენ ზუსტად იმიტომ გვაქვს 1 საათიანი და არა საათნახევრიანი ან 2 საათიანი გადაცემა. ანუ რთული არის, ეს არ არის რაღაცა მხატვრული ან რაღაც ისეთ თემებზე ლაპარაკი, რომელზეც ადამიანი შეიძლება გაიტაცოს. ამიტომ ვცდილობთ, რომ 1 საათში ჩავეტიოთ. თუმცა ეს ინტერესი თუ არ გავაჩინეთ, ეს ინტერესი უნდა გაჩნდეს საზოგადოებას, თუ არ გაუჩნდა ინტერესი, იფიქროს ამ თემებზე, ანუ გადაცემის ყურების ინტერესი კი არა, ამ თემებზე იფიქროს. ჩვენი ემოცია რა არის? ჩვენი ემოცია რა არის, რომ დავიწყოთ ფიქრი. ხო, და ეს ფიქრი დავაწყებინოთ უბრალოდ. ანუ აზროვნება აბრუნებს მატერიას, ეს იწყება ფიქრით და მსჯელობით. აზროვნება იწყება მსჯელობით. მე მინდა დიდი მადლობა მოვახსენო ჩვენს მაყურებელს, დიდი მადლობა უთხრა ჩემს თანაცამყვანს გიორგი თავდგირიძეს და გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე.